გამარჯობა ყველას. გადავიდეთ მე-16 თავზე. და დღევანდელი გაკვეთილის თემა le passé composé. წარსული დრო. პირდაპირ თურქულად არის წარსული შედგენილი დრო. და ვნახავთ ზმნების verbe du premier groupe avec avoir. ვნახავთ მაგალითებს პირველი ჯგუფის ზმნების, რომლებიც იუღლება avoir-ის დახმარებით. Passé composé-ზე უფრო ვრცელი ვიდეო, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ ნახოთ ჩემს არხზე კატეგორიაში ფრანგული დამწყებთათვის. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Au téléphone. ნიშნავს ტელეფონზე, ანუ როდესაც საუბრობთ ტელეფონზე. Margot. Bonjour mon chéri. გამარჯობა ძვირფასო. C'est moi. Es me var. Je te dérange? როდესაც ვინმეს ურეკავთ, ეს ასე ვთქვათ, სატელეფონო ფრაზა, je te dérange, ან je vous dérange, რაც ნიშნავს ცუდ დროს ხომ არ გირეკავ. თუ პირდაპირ ვთარგმნით, იქნება გაწუხებ, მაგრამ ქართულ ენაში ვიტყვით ცუდ დროს ხომ არ გირეკავ. Gaspard. ეს Gaspard პასუხობს. Non. Pas du tout. არა, საერთოდ არა. Au contraire. პირიქით. Ça va? როგორ ხარ? Margot. Oui, très bien. Margot ამბობს, რომ არის ძალიან კარგად. Et toi, tu as passé une bonne journée? და შენ კარგი დღე გაატარე? Gaspard. Oui, pas mauvaise. კი, ცუდი არა. J'ai passé la journée en réunion. მთელი დღე ვიყავი შეხვედრაზე. J'ai aussi trouvé de nouveaux clients. Alors je suis content. ასევე ვიპოვე ახალი კლიენტები. ამიტომ კმაყოფილი ვარ. Margot, tu as dîné? ივახშმე? Gaspard. Oui, j'ai dîné. კი, ვივახშმე. Margot. Qu'est-ce que tu as mangé? რა მირთვი? Gaspard. J'ai mangé simplement. ვჭამე მარტივად, ანუ მსუბუქად უფრო. Une tranche de jambon. ლორის ნაჭერი. Un morceau de fromage. ყველის ნაჭერი. Et une banane. და ერთი ბანანი. Tu vois, c'est simple. ხედავ, მარტივია. ანუ ამ შემთხვევაში მსუბუქია. Je n'ai pas préparé de vrai dîner. არ მომიმზადებია ნამდვილი ვახშამი. Margot. Tu as regardé les infos à la télé? Margot ეკითხება, ტელევიზორში სიახლეებს უყურე? ანუ საინფორმაციო გადაცემას. Gaspard. Non, je n'ai pas regardé la télé. არა, არ მიყურებია ტელევიზორისთვის. Mais j'ai écouté les nouvelles à la radio. მაგრამ სიახლეებს რადიოში მოვუსმინე. Comme tous les jours. როგორც ყოველ დღე. Tout va mal. ყველაფერი ცუდადაა. Et toi, ça va? შენ კარგად ხარ? Tu as passé une bonne journée? კარგი დღე გაატარე? Margot. Oui, très bonne. კი, ძალიან კარგი. J'ai travaillé à la bibliothèque. ვიმუშავე ბიბლიოთეკაში. Et puis, j'ai déjeuné avec Solène. შემდეგ ვისადილე სოლენთან ერთად. Nous avons parlé assez longtemps. საკმაოდ დიდ ხანს ვისაუბრეთ. Tu sais qu'elle a décidé de partir en Chine. იცი მან გადაწყვიტა, რომ გაემგზავროს ჩინეთში. Gaspard. En Chine? Ça alors? ჩინეთში რას ამბობ? Margot. Eh bien oui. Კი. Elle m'a expliqué tous ses projets pendant le déjeuner. Man ამიხსნა მისი გეგმები, პროექტები ლანჩის განმავლობაში. Nous avons déjeuné dans un petit restaurant chinois, justement à côté de la bibliothèque. ჩვენ ვისადილეთ
პატარა ჩინურ რესტორანში, ზუსტად ბიბლიოთეკის გვერდით. Tu sais, elle a commencé à apprendre le chinois. იცი მან დაიწყო ჩინურის სწავლა. Gaspard, cette Solène, elle est incroyable. ეს სოლენი არის დაუჯერებელი. Quand elle a décidé quelque chose, როცა მან გადაწყვიტა რაღაც, alors vous allez parler chinois ensemble? მაშ თქვენ ისაუბრებთ ჩინურს ერთად? Margot, oui, bien sûr. Qui რა თქმა უნდა. Tiens, je change de sujet. J'ai invité Sandrine et Léon à dîner. თემა უნდა შევცვალო. მე დავპატიჟე Sandrine და Léoni სავახშმოდ. Ah oui, ils ont accepté? მართლა? დაგთანხმდნენ? Bien sûr. Margot პასუხობს, რა თქმა უნდა. J'ai téléphoné à Sandrine ce matin et j'ai proposé une date. Samedi 17. Ça te va? მე დავურეკე Sandrine-ს ამ დილით და უკვე შევთავაზე თარიღი. შაბათი 17-ში. Ça te va? შენთვის მისაღებია? Samedi? Oui, très bien. გასპარი პასუხობს, შაბათი? კი, ძალიან კარგი. ნახოთ გრამატიკული ნაწილი. Formation du passé composé. როგორც ვნახეთ წინა ვიდეოში, კატეგორიაში ფრანგული დამწყებთათვის passé composé საუღლებლად უნდა ვაუღლოთ avoir ან être აწმყო დროში და დავუმატოთ ჩვენი საუღლებელი ზმნის participe passé. ესე იგი, ვნახოთ ზმნა trouver, პოვნა. J'ai trouvé, მე ვიპოვე, tu as trouvé, შენ იპოვე. რაც არის გამუქებული სიტყვები. მაგალითად, et, tu as, on a, nous avons, avait, on. ეს არის avoir. ანუ დამხმარე ზმნა, ფრანგულად არის auxiliaire. ხოლო, როდესაც ზმნა გადაგვყავს უარყოფითში უნდა ჩავსვათ avoir, ანუ ზმნა ქონა ყოლა და დავუმატოთ საუღლებელი ზმნის participe passé. ნახეთ, je n'ai pas და დავუმატოთ trouver. Trouver არის participe passé. პირველი ჯგუფის ზმნების participe passé-ს საპოვნელად უნდა ჩამოეშოროთ პირველი ჯგუფის ნიშანი er, trouver-ში. ნახეთ, ბოლო ორი ასო er და დავუმატოთ o מחვილით. Tu n'as pas trouvé, შენ არ გიპოვნია. on n'a pas trouvé, მას არ უპოვნია და ასე შემდეგ. ანუ მთავარი აქცენტი კეთდება დამხმარე ზმნაზე. იუღლება დამხმარე ზმნა avoir-ი აწმყოში და ასევე უარყოფით ფორმაშიც ის იქნება და ამ ყველაფერს ემატება საუღლებელი ზმნის participe passé. თუმცა, რა თქმა უნდა, მთავარი თარგმანში მთავარი უკვე ის ზმნა, რომელზეც საუბრობთ. La prononciation de l'infinitif trouver et du participe passé trouver est identique. გვეუბნებიან, რომ ზმნის საწყისი ფორმა trouver er-ით ბოლოში და participe passé trouver აქცენტით מחვილით, ანუ ერთნაირად წარმოითქმის, ანუ ზეპირად ზუსტად ერთნაირად უნდა გამოვთქვათ. On peut varier la négation. Je n'ai jamais trouvé. Il n'a rien mangé. აქ გვეუბნებიან პა ნაწილაკის მაგივრად, რომ სხვა სიტყვა იყოს თქვათ არასოდეს ან არაფერი, რა სიტყვა სად იქნება. და აქაც ხედავთ, რომ participe passé იქნება ბოლოში და პა უარყოფითი ნაწილაკი ჩანაცვლდება jamais, un rien, un aucun და ასე შემდეგ. და ეს უკავშირდება დამხმარე ზმნა avoir-ს და არ ეხება participe passé, ანუ იმ ზნას, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს. გვეუბნებიან, რომ მოცემულია რამდენიმე მაგალითი, parler საუბარი, j'ai parlé და განაგრძობთ.
აუღლებთ ყველა ფერს ავუახში და დავუმატებთ parler. ეს parler participe passé მუდამ უცვლელია, როდესაც ავუაღით ვაუღლებთ ცნებს, სულ რამდენიმე ზმნა იუღლება ეთხის დახმარებით, ეთხ ნიშნავს ყოფნას, როგორც ვიცით, ხოლო დანარჩენი არის სულ ავუარით და ავუაღით, როდესაც ვაუღლებთ, ზმნების participe passé რჩება უცვლელი ყოველთვის. Déjeuner არის სადილი და j'ai déjeuné ვისადილე, habiter ცხოვრება და j'ai habité მე ვიცხოვრე, aider დახმარება j'ai aidé დავეხმარე, jouer თამაში j'ai joué ვითამაშე, étudier სწავლა j'ai étudié ვისწავლე. Utilisation du passé composé. Passé composé, ანუ წარსულის შედგენილი წარსულის გამოყენების ფორმები. რა დროს გამოვიყენებთ? Succession d'activités dans le passé. ანუ ვიყენებთ ისეთი აქტივობების გამოსახატავად, რომლებიც უკვე მოხდა და დასრულდა. მაგალითად, როდესაც ვსაუბრობთ გუშინდელ დღეზე, hier, ლურჯად რაც წერია არის hier, გუშინ, j'ai travaillé. გუშინ მე ვიმუშავე, მორჩა გუშინ ვიმუშავე და დავასრულე. J'ai déjeuné avec des collègues. მე ვისადილე თანამშრომლებთან ერთად. ანუ გუშინ, თქვაც იყო გუშინ 14 თებერვალი და აუცილებლად 14 თებერვალს მოხდა ეს, ერთხელ მოხდა. J'ai téléphoné à ma mère, დავურეკე დედაჩემს, et le soir, და საღამოს, j'ai dîné au restaurant. და საღამოს ვივახშმე რესტორანში. ანუ, როდესაც ვთქვათ, ახვწერთ ერთ დღეს, თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ passé composé, ისეთ მოქმედებების აღსანიშნავად, რომელიც გავაკეთეთ და დავასრულეთ. Action avec une date, un moment et une durée déterminée. ისეთი მოქმედებების გამოსახატავად, რომლებსაც აქვთ თარიღი, ვთქვათ, მოხდა რაღაც თარიღში რაღაც შემთხვევა, რაიმე მომენტი ან განსაზღვრული ხანგრძლობა. La semaine dernière, წინა კვირას, nous avons acheté une voiture. ანუ ვიცით კონკრეტულად როდის მოხდა წინა კვირას და ამიტომ შეგვიძლია გამოვიყენოთ passé composé. წინა კვირას ვიყიდეთ მანქანა. En 1999, 1999 წელს, nous avons visité Chypre. 1999 წელს ჩვენ ვიყავით კვიპროსზე. და ce matin, am დილით, j'ai parlé avec Michel pendant 1 heure. 1 საათის განმავლობაში ვისაუბრე მიშელთან. ანუ სამივე შემთხვევაში ზუსტად გვაქვს მოცემული თარიღი. სავარჯიშოები პირველში გვთხოვენ, რომ დიალოგში, რომელიც წავიკითხეთ, ვიპოვოთ ზმნები, რომლებიც არის passé composé-ში ნაუღლები. მეორე სავარჯიშოში ზმნები ნაუღლებია აწმყოდროში და გვთხოვენ, რომ ჩავსვათ წარსულ passé composé-ში. Je cherche mes clés, ვეძებ გასაღებს და j'ai cherché mes clés, გასაღები მოვძებნე. J'achète un ordinateur, ვყიდულობ კომპიუტერს, je travaille tout le week-end, მუშაობ მთელი შაბათ-კვირა, je déjeune avec des amis, ვსადილობ მეგობრებთან ერთად, j'écoute de la musique, ვუსმენ მუსიკას, je réserve une table au restaurant, ვჯავშნი მაგიდას რესტორანში. ეს ყველა ფრაზა და შესაბამისად ზმნა უნდა იყოს წარსულ დროში passé composé-ში. მესამე სავარჯიშოში უნდა უპასუხოთ კითხვებს. Il a mangé un croissant ce matin. მან მიირთვა კრუასანი ამ დილით და უნდა გადავიყვანოთ ზმნები, რომლებიც არის ნაუღლები passé composé-ში, უარყოფითში. Non, il n'a pas mangé un croissant ce matin. არა, მან არ ჭამა კრუასანი დილით.
Vous avez commandé un gâteau hier? Oui, nous avons commandé un gâteau hier. თქვენ შეუკვეთეთ ნამცხვარი გუშინ? კი, ჩვენ შეუკვეთეთ ნამცხვარი გუშინ. Hier soir, elle a parlé avec ses amis. გუშინ საღამოს მან ისაუბრა თავის მეგობრებთან. მეოთხე, ils ont trouvé une solution finalement. ბოლოს იპოვეს გამოსავალი? მეხუთე, tu as acheté un dictionnaire récemment? ბოლო დროს ხომ არ გიყიდია ლექსიკონი? და მეექვსე, vous avez dîné à la maison hier soir? გუშინ საღამოს სახლში ვახშმეთ? ყველა ეს წინადადება პასუხის მიხედვით ჩაწერეთ, თქვათ, სადაც წერია oui, ეს არის რომ მართლა ასე მოხდა და no, ასე არ მომხდარა. შესაბამისად თუ კითხვას სვამენ თქვენ, უპასუხებთ ჩვენ, თუ კითხვას სვამენ შენ, უპასუხებთ მე და თუ არის საუბარი მათზე, ასევე დარჩება და იქნება საუბარი მათზე. მეოთხეში გვთხოვენ, რომ ფრჩხილებში ჩაწერილი ზმნა ვაუღლოთ passé composé-ში. და მეხუთე სავარჯიშოში quelle journée mettez le verbe au passé composé et replacez-les dans le texte. მოცემულია ზმნები ზემოთ და უნდა ეს ზმნები ვაუღლოთ passé composé-ში და აზრობრივად დავალაგოთ. Déjeuner სადილი, travailler მუშაობა, parler საუბარი, manger ჭამა, commencer დაწყება, décider გადაწყვეტა, participer მონაწილეობა, accepter დათანხმება. Hier, j'ai travaillé toute la journée. გუშინ ვიმუშავე მთელი დღე. J'ai commencé à 8 heures. მე დავიწყე დილის 8 საათზე. J'ai participé à 3 réunions. მონაწილეობა მივიღე 3 შეხვედრაში. Mais d'habitude, comme d'habitude, როგორც ყოველთვის, nous n'avons rien décidé. არაფერი გადაგვიწყვეტია. Je n'ai pas déjeuné à la cantine, ar misadilia cafétériashi. J'ai juste j'ai mangé juste un sandwich. J'ai parlé avec mes collègues de nouveaux projets. Ils ont accepté mes propositions. ისინი დათანხმდნენ ჩემს შეთავაზებებს. და ბოლოს უნდა უპასუხოთ კითხვებს თავისუფლად. Est-ce que vous avez déjeuné au restaurant hier? გუშინ რესტორანში ისადილეთ? Est-ce que vous avez parlé français la semaine dernière? წინა კვირას ფრანგულად ისაუბრეთ? Qu'est-ce que vous avez mangé hier soir? რა ჭამეთ გუშინ საღამოს? და est-ce que vous avez téléphoné à des amis hier soir? მეგობრებს თუ დაურეკეთ გუშინ საღამოს. დღეისათვის სულ ეს იყო წარმატებები და შემდეგ შეხვედრამდე.